მოგესალმებით ყველას. დღეს გადავწყვიტეთ შემოგთავაზოთ CLK 320. ანუ 320 კუზა. ავტომობილი ჩვენი ახლობლის, ჩვენი ძმა და მეგობრის გიგა პაპუაშვილის არის, რომელიც მე გიგამ და ჩვენმა რამოდენიმე ახლობელმა ანუ ძმაკაცმა შევიძინეთ. Ეს ავტომობილი გვინდოდა გაგვეხადა 8 ცილინდრიანი, იყო 6 ცილინდრიანი 3-2 ავტომატიკა. Შევიძინეთ, ნუ რაღაც გარკვეული პერიოდის წინ, 2 წლის ნახლობებით. ჩამოვიყვანეთ, რასაც უყურებ გარედან, იგივე მდგომარეობაში არაფერი განსაკუთრებული არ გვიყენია. Უბრალოდ ამჟამად ბორბეტები გვიყენია, დამსუბუქებულია წონაში, მეტად კაი ხოდისთვის და ასე შემდეგ. Რაც შეეხება ძრავს, ძრავი ამოვიყეთ 3-2 გადავაგდეთ. Ну, არ გადაგვიგდია და რეალურად გავყიდეთ ფული ვიშოვნეთ, რადგან გვეყიდა შემდეგი 8 ცილინდრიანი და მოგვეხოდა მანქანა, გავგეკეთებინა ის, რაც ჩვენ გვინდოდა. ვიყიდეთ 8 ცილინდრიანი ბორკა ძრავი, S კლასის 5-0, ვიყიდეთ 2-6 მექანიკის ზბორკა, დავაყენეთ, ყველაფერი არის ჩვენი ხელით გაკეთებული, ჩვენი ხელით აწყობილი, არ ყავს სხვაგან მიყვანილი, რომ რაღაცა ფული გადაგვეხადა. Რეალურად ეს მანქანა ჩვენი აწყობილია. ჩემი მე პატრონის და ჩვენი ძმაკაცების და ჩვენი ახლობლების. Ну, რაც შეეხება капоტს, капоტის ქვეშ არაფერი განსაკუთრებული მართლა არ იქნება. Капоტი ახვადოთ, ნახოთ რა ხდება капоტ ქვეშ. MA 3 5-0. ძალიან გამომდგარი ძრავი არის, მithumete საქართველოს პირობებში, არა მარტო საქართველოს პირობებში, სოფლიოში აღიარებული ძრავია. აი, უიდეალურესად მუშაობს. არ აქვს პრობლემა არაფერს. ამ ძრავზე ამ ძრავის პლუს უფრო სწორად არის ის, რომ შეგვიძლია გავაკომპრესოროთ, არაფრის ჩარევა არ დაგჭირდება. Ну, ძალიან მარტივად კეთდება ეს ყველაფერი, ძალიან მარტივია ამის კომპრესორის მორგება და ასე შემდეგ. Ну, ყველაფერი, ანუ სულ სტოკია, სულია სტოკია ეს ავტომობილი. Ანუ სტოკი არ არის, იმიტომ იქიდან გამომდინარე, რომ 320 კუზაო არის, მაგრამ გვიდგია 5-0. Ну, მექანიკაც არის სტოკად, არის თულება მთლას სტოკად, მაგრამ ნუ სტოკია რა, პიატინოლი სტოკია ყოველ შემთხვევაში. რაც შეეხება ყოველას გეცოდნებათ, აქ ხუფი გვაქვს პიატინოლზე დიდი პლასმასი და ასე შემდეგ. Ну, ფილტრები, რადგან ძვირიღის და ჩვენს პირობებში, ну, ჩემს პირობებში და პრობელის პირობებში უყო ხშირად გვიწევს და შესვლა და ასე შემდეგ, გადავწყვიტეთ, გადასულიყავით 320-ზე, ანუ ქარხნ მდგომარეობაში დავაყენეთ ფილტრი. აკაც წითელი სვათაშორის ფერში შეახამა გიგლამ. კარგია ეს ჩვენი ძმაკაცი ლაშა მამუკაშვილი. მოვნიშნავთ თუ გინდათ, სანტექნიკის მაღაზია აქვს. მიყვართ, სულ რაღაც 10-15 ლარი ჯდება. მოხოდავთ რა. ეს ეხლა წითელად რო შეღებილია, ალბათ იქინა გამომდინარე, იქიდან არა აღებული ეს ყველაფერი. ბაჩუკის გიგლა წითელი რო ყოფილიყო, კარგი იქნებოდა ჩემო ძმა. ნი შეხტორები, რა ყველაფერი პიატინოლია, მოკლედ რომ ვთქვა რა. Ну ისევ და ისევ გადავართ ბორბეტის დისკებზე, უხდება. რაღაც პონჩი უხდება, მაგრამ მე რო ვიყო 17-იანებს დავაყენებდი, რადგან მე სილამაზე მიჩვენია ვიდრე გაწევა. ვისთვის როგორ, რა თქმა უნდა, გიგას უნდა უყენია 16-ები. ხო, დამავიწყდა, რაც შეეხება გამშვებს, გამშვები კოლექტორების გარდა გაკეთებულია დანარჩენი. ანუ იდეალურადა ხმაც იდეალურია, კინახავთ ხმას როგორცა. რანაირი ხმაც ექნება. ეს კარგად ეფარება, არა უჭირს კარგია. რაც შეეხება დღევანდელ ავტომობილს, ვერანაირად, ანუ საშუალება არ გვაქვს იმისი, რომ შემოგთავაზოთ, რისი საშუალება აქვს ამ ავტომობილს, რადგან არ გვაქვს ფართი იმისა, რომ შევიდეთ, თუნდაც ელემენტარული თანხა გადავიხადოთ, მოგვაქირავთ. არ გვაქვს მაგის საშუალება თელ შიდა ქალაქში, არა მასეთი ადგილი, რომ შევიდეთ და ჩვენი ადრენალინი ელემენტარულად დაუხარჯოთ, რა. Ну, რამოდენიმე კადრი გქონდა რამოდენიმე მანქანაზე, სადაც მადლობას მოუხდი ალეკო ჯინიყაშვილის, გვათხოვა ადგილი გამოვიყენეთ მისი ტერიტორია, ისევ და ისევ მადლობას მოუხდი. უბრალოდ რაც შეგვეძლება, ძალიან ელემენტარულად სწორზე ცოტა ვიგაზავოთ და ნუ სადმე მოსახოვეთ თუ შეგხვდება, იმასაც დავდებთ. რაც შეეხება საბარგულს, სანამ უკან გადავალთ, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ, რადგან შემდეგი ვიდეოები დამიჯერეთ მეტად მაგარი და მეტად სახალისო იქნება. გამოიწერე არხი? გადავედით უკან. რაც შეეხება უკანა ვიზუალს, არაფერი განსაკუთრებული არ გვიყენია, ნუ უკან კი არა, წინაც არ გვაქვს. ისეთი განსაკუთრებული გარდა იმ წითელი გოპრეს, ჟოპრეს. გრუშტელი სისტემაა, კი გითხარით, გარდა
ცხელი კოლექტორების დანარჩენი ყველაფერი გაკეთებული აწყობილია. დაკიდების სისტემას რაც შეეხება აყენია სპორტული ბუჟინა სპორტული ამორტიზატორები, ნუ რა მნიშვნელობა აქვს რა ბრენდია დისკებზე კი გითხარით და კიდევ შემდეგ სვარკახიდი რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა თუ გინდათ მიიღოთ სიამოვნება დახარჯოთ ადრენალინი და იკაიფოთ ყველა ვარიანტში მიდით ჩვენს მაგასთან ლაშა მამუკაშვილთან ვინც ყიდის იმ ჟოფრე გოფრეს აქვს სვარკის ელექტროდი შეგიძლიათ მიხვიდეთ გამოართოთ ჩაასვარკოთ ისიამოვნოთ და იკაიფოთ რა მაქანა ნუ თქვი ალბათ თუ არ თქვი გავიმეორებ არის იაპონური კუზაო რა თქმა უნდა არის თავიდან ბოლომდე იაპონური რა შეეხება სალონს ნუ როგორი მანქანა არის იცი არ გინდა არავინ მარტო უნდა იჯდაიარო რა ну им то сидяни არ გვაქვს მეორე მხარე და რა ვქნა შიგნით პრობლემა კალები ფილა დახურ ну შუშაც ეწევა რა ეგ ფუნქციაც მოყვა ტყავის სალონი სიდენები პირადად მომწონს ცელკის კარგია უბრალოდ ეს დამჩატებულის თემა სუბუგად რომ იაროს და იგაზაოს გაზაობითს კარგია ერთ რაღაცას ვერ მივხვდი მხოლოდ იმ იაპონელმა ვინც ეს მანქანა კუზაოს ინჟინერს და დამპროექტებელს ალბათ მეული ყავდა უეჭველად მაგარი ეჭვიანი რადგან უკანასავარძლებზე არაფერი არ გეკნა აპრილში მაინც გამოიყენა ვიღაცა მიქ მეორე უცოლო შეხვდა და სიდენია იწევა რა წინ დაუკა. ნუ მოერგები მაინც აკაც, არაა პრობლემა. სალონზე სხვა რა ვთქვათ, რა შეიძლება. ნუ ორკარიანია. მე პირადად ციამონებს ეს ვარკა დაძდევს, კარგია, მომწონს. მაგრამ უბრალოდ ხმაურიანია. ლუკი გვაქვს, ლუკი მუშაობს. აირბაგი AMG-ს ნაჩუკით. კარგია. ნუ ლოგო აქეთაც AMG-ს. ეს კონოპკების მოყვანილობა, კლიმატ კონტროლი, დიდი მონიტორი რა, საერთოდ ჯამში ნორმალურია. ნორმალური კი არა, მე პირადად მომწონს რა. კარგი სალონია და სხვათაშორის დიდი სიამოვნები თვლიდი, ვივლიდი ყოველდღიურად ამ ავტომობილით. არაფერ დისკომფორტს არ შემიქმნიდა და არაფერ. კარგია რა, უბრალოდ აი მე რაღაც ნაჭერს ეკურე. ხო ხედავ მეგობარო. გიგა, გადააკარეთ. გადააკარეთ ამ ეჭერ. კარგი იქნება, მაგალაც. I wish I would have said that. როგორც მოგახსენეთ, მეგობრებო, არ გვაქვს ადგილი იმის, რომ შევიდეთ და ბოლომდე დაიხარჯოს ეს ავტომობილი თავის შესაძლებლობებით. მაქსიმალურად ვეცდებით სრულიად უსაფრთხო ადგილზე, რა თქმა უნდა, ტრანსპორტირება, გადაადგილება, როდესაც არ იქნება, მაშინ მაინც გამოვიყენოთ რაღაც მომენტები და ჩავსვათ ის კადრი, პატარა საშუალება მაინც, რომ ნუ მიხვდებით რა, რისი თავი აქვს და რისი თავი არ აქვს ამ ავტომობილს. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ, რადგან შემდეგი ვიდეოები დამიჯერეთ მეტად მაგარი და მეტად სახალისო იქნება. ახლა კი წავიდეთ. I'm not afraid to die.
სამწუხაროდ ვერ მოგვიხერხდა ავტომობილის სრული შესაძლებლობების ნახვა თქვენამდე რომ მოგვეტანა. Რას ვიზავთ? Კი გითხარით, არ გვაქვს მაგის საშუალება და ადგილი რომ შევიდეთ და ნახოთ. Ну, არა მარტო ჩემზეა და ჩემ ვიდეოებზეა დამოკიდებული ეს ზოგადად ჩვენი ადრენალინის და ხარჯვაზეა დამოკიდებული, რადგან ქუჩაში უსაფრთხოება საჭირო პირველეს ყოვლისა, არ გვინდა წესები უარყვიოთ და ну, რაღაცა პრობლემები მოვიტანოთ. Magram კვირდებით მომდევნო ვიდეოებში უეჭველად იქნება ამ ავტომობილის სრული შესაძლებლობა თუ რის საშუალება აქვს და ჩემი ავტომობილის შესაძლებლობა კი ვიცით მეტნაკლებად, მაგრამ ორივე ერთად შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, წვილში და ასე შემდეგ. დაგემშვიდობებით, სანამ დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ, დაელოდეთ დანარჩენ ვიდეოებს, დამიჯერეთ მეტად კარგი და სანახაობრივი იქნება. Капоტი ახვადოთ, ნახოთ რა ხდება კაპოტ ქვეშ. Ну, ვერავის ვერ გავაკვირვებთ. Ძრავიალალი. Ძრავიალალი. Бежо. Хо. Мадори садаре. Гига! Ხურა იყო. გამოვიდე შენი ბავში, ჩემ ბავშვს რატო აყვითავებს? Რა უნდა ე? Капоტი აგვიხადე, ძმო. Да გავაღოთ. Маллоба, ეს არის ძრავი. Და რატო დაათრე პერემჩკეს თუ არ ხჭიდება ძმაო? Да, მაგ იდეაც მოთ. აქვს ისეთი რომ მივიდეთ და ჩვენი ადრენალინი დავხარჯოთ. გამარჯობათ. Хай. მოკიდა. ჩვენს ერთი წუთი ბიჭო. უღრიალებ. მოიცა, სულ ერთს ამიყავი ჯერ და მე ვიღადავთ ერთს მასალი მოუჩე დავიმოძგო ჯერ. მე გაიმოძგო მასალი, გემუდარი რაც. მე მასალი О, магисия. Минда савоца. На